აი მინდა რომ გზა დაულოცო იმ ნაცისტებს ვინც მიდიან მიტინგზე დაულოცო გზა და მშვიდობიანად ჩამოსულიყვნენ თავის ოჯახში ეგ მაინტერესებს ვინ იყო და ერთი კიდე ჩამოდი იმათ არ აინტერესებს არ საქართველოს ბედი არ საქართველოს ბედი არავინ არ აინტერესებს არ თავის შვილების ბედი არ აინტერესებს იმათ აინტერესებს მარტო ფული არა ჭიგარდები არ იყიდე ბაბა არა კონტროლის მოწყობას არ ვაპირებ. ოსო ვაფიქსირებ ჩვენ სოფელში თუ ვინმე დააპირებს წასვლას, ვიზეც ქონდა ეწვი ყველა ადგილზეა, ზე არ გასული არავინ ჩვენ სოფელში. ანუ გაჟონა ინფორმაცია რომ ვაპირებდით ასეთ რამეს და ვეღარ გაბედეს. ეს